ანექსიის წინააღმდეგ 15 ნოემბერს დაგეგმილ აქციამდე ორი დღით ადრე ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებას, ზეწოლასა და შანტაჟში ადანაშაულებს. გია თევდორაძის ინფორმაციით საჯარო სამსახურებში დასაქმებულ ადამიანებს აქციაზე მისვლის შემთხვევაში სამსახურებიდან გათავისუფლებით ემუქრებიან. თევდორაძე ქუთაისის მერიას აქციის ორგანიზებისთვის ხელის შეშლაშიც ადანაშაულებს. რამოდენიმე დღიანი მცდელობის მიუხედავად ვერ ვიღეთ მერიიდან თანხმობა, რომ ორი ფანერი, მე ფიქრობ, საერთოდ უწყინარი და ფიქრობ ამავდროულად ლოგიკური წარწერით არა ანექსიას განთავსებულიყო ორ ქუჩაზე ქუთაისში, მე ფიქრობ, რომ აი ამ ადამიანების, რომლებიც დღეს თვითმმართველობაში და ცენტრალურ ხელისუფლებაში არიან მოკალათებული, სახელმწიფოებრივი ხედვა ძალიან არის დაშორებული, ძალიან მნიშვნელოვან ხედვას სახელმწიფოებრივს, რომელიც ანექსიის წინააღმდეგ არის მიმართული. პრესკონფერენცია 15 ნოემბრის აქციასთან დაკავშირებით დღეს ნაციონალური მოძრაობის თბილისის ოფისშიც გამართა. გიორგი ვაშაძის თქმით, სამართალდამცავი სტრუქტურების წარმომადგენლები და სპეცსამსახურის თანამშრომლები სამარშრუტო ტაქსების მძღოლებს აშანტაჟებენ. მისი ინფორმაციით, წუხალ მძღოლები გააფრთხილეს, რომ თბილისში 15 ნოემბერს აქციაზე მოქალაქეები არ წაიყვანონ. იმის ნაცვლად, რომ ხელისუფლება ხელს უწყობდეს მსგავსი ტიპის აქციის ჩატარებას, რადგან ეს აქცია ეხება საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ეს აქცია ეხება აფხაზეთს, ეს აქცია ეხება სამაჩაბლოს და ხმამაღლა გვინდა მთელ მსოფლიოს გავაგონოთ, რომ ჩვენ არ შევურიგდებით იმ ანექსიის პროცესს, რომელიც უკვე დაიწყო რუსეთის ფედერაციამ და რომ იმ პროცესს, რომ მათ გაუფორმონ ხელშეკრულება აფხაზეთს და სამაჩაბლოს და ფაქტობრივად ენგურზე საბაჟოს და საზღვრის გადმოტანას რუსეთისას ჩვენ არ შევეგუებით. ამის სანაცვლოდ ისინი ხელს უშლიან ამ პროცესს. მზადება 15 ნოემბრის აქციისათვის გრძელდება. დღეს პარლამენტის შენობასთან ნაციონალური მოძრაობის წევრები ქუთაისის მოსახლეობას შეხვდნენ და აქციაზე მისვლისაკენ მოუწოდეს. აფხაზეთს ჩვენ საბოლოოდ ვერასდროს ვერ დაგვაკარგიებს რუსეთი. აფხაზეთი შეიძლება საბოლოოდ დაგვაკარგიოს მარტო საკუთარმა თავმა. თუ ჩვენ თვითონ ვიტყვით, რომ აფხაზეთი ჩვენი აღარ არის, რომ აფხაზეთი დავკარგეთ, რომ აფხაზეთი წავიდა, აი ჩვენ რო ვიტყვით ამას, რომ აფხაზეთი წავიდა და დამთავრდა, აი მაშინ დავკარგავთ აფხაზეთს. დანარჩენი რაც არ უნდა გააკეთოს იქ რუსეთმა, ეს ყველაფერი არის დროებითი. 15 ნოემბერს ჩვენ გეგმავთ დიდ აქციას, როდესაც მთელი ქართველი ერი განურჩევლად პოლიტიკური წამოსაცა და შეხედულებისა ეტყვის არას ანექსიას და გააგონებს ტერსას და მოყარესაც, რომ საქართველო არ შეეგუება აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ოკუპაციას და შემდგომ ანექსიას, რომ ჩვენ დავდგებით ერთად, მიუხედავად ჩვენი განსხვავებულობისა, იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყნის ინტერესები. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის პრემიერ მინისტრმა იმ ადამიანებს, რომლებიც 15 ნოემბერს საკუთარ ნების გამოსახატავად მივლენ ვარდების მოედანზე მოღალატეები უწოდა, თქვენ ძალიან კარგად ხედავთ, რომ ესეთი ადამიანები ყველა ქალაქში, ყველა რაიონში საკმაოდ არის და მათი ნება და მათი პოზიცია არის შეურყეველი და ძალიან ნათელი, ისინი არ ასეუნებიან ანექსიას და ეს ადამიანები თვლიან, რომ ქვეყნის განვითარების აუცილებელი პირობა ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ აქცია შეუერთდება კიდევ ერთი ორგანიზაცია, საზოგადოება ივერია. თავრობის გაუაზრებელი კურსით გამოწვეულმა მძიმე პოლიტიკურმა კრიზისმა საშუალება მისცა რუსეთს დაეწყო აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის, ამჯერად უკვე სამართლებრივი ანექსია. დღეს ურთიერთბრალდებების დრო აშკარად არ არის. ოკუპანტ სახელმწიფოს უნდა დავანახოთ, რომ ჩვენი საზოგადოება ერთიანია, როდესაც საქმე ეხება ქვეყნის დამოუკიდებლობას, სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას, მის ევროპულ და ევროატლანტიკურ მომავალს, ვკითხულობთ საზოგადოება ივერიის განცხადებაში.